არაშიშიმ ადამიანებს რომ იმართო რომ აი რავი აი ძალიან ბევრს ხო არ აქვს ისა რომ აი ცხოვრებაზე ბევრს აქვს რომ აი ხელს ჩაქრებან პირს უწუნებენ რაღაცეებს და იმას ვერ აფასებენ რაც აქვს რა და აი რას ეთყოდი ეგეთ ადამიანებს შეზღუდული შესაძლებლობა როგორც უკვე განვმარტებ ხო გარემოსგან წამოსული შეზღუდვები არის შესაძლებლობების და ანუ იმ ადამიანებს რომლებსაც არ ეზღუდებათ ეს შესაძლებლობები ხო და არ ჭირდებათ რაღაც ალტერნატიული გზების გამონახვა რომ მათ შორის ისწავლონ, იმუშაონ, დამოუკიდებლად იცხოვრონ და ასე შემდეგ რა ვეტყოდი რომ არ ვიცი ანუ ყოველი დღე თქვენი უნდა იყოს არსიანი რა და რაღაცა იმას კი უნდა დაელოდოთ ვინმე რამეს როდის გაგიკეთებთ ანუ და ხო აი რაღაცები უნდა დააფასო მე სულ ამბობ ხოლმე რომ ეხლა ძალიან ისეთია რა თითქოს სენტიმენტალური და დიდად არ მიყვარს ხოლმე ესეთი რაღაცების თქმა მაგრამ ეხლა უყურე სულ ამბობ რა ძალიან მინდა რომ მაგალითად წიგნის hard copy წავიკითხო რა ანუ იმიტომ რომ თვითონ ეს პროცესი მომწონს ძალიან თან ეს ბავშვობიდან ძალიან მაქვს ჩარჩენილი ხვდები რომ აი წიგნი რაღაცა მაშინ მომწონდა ეს წიგნები რაღაცები და უცბად მერე მომაჩეჩეს ხელში დიდი ბრაილი შრიფტის წიგნი რომელიც ჩემთვის წიგნთან არ ასოცირდებოდა ხო და ანუ ესეთი რაღაცები უნდა წიგნი იქნება ეს თუ აი ყველაფერი უნდა გამოცადოთ და ანუ თქვენი ცხოვრება არ უნდა გაატაროთ რაღაცა უსაქმრობაში ხვდები? რაღაცები ხო, აი რაღაც კარგი უნდა აკეთო, მათ შორის შენი თავისის, მათ შორის საზოგადო საქმეები და ასე შემდეგ.